გამარჯობა. Telekompaniya Gurjani studiidan Nino Samniashvili mogesalmebit. 21-ე საუკუნეში სწრაფი ტექნოლოგიური პროგრესის პარალელურად კიბერ რისკების რაოდენობა მატულობს. დღევანდელ გადაცემაში სწორედ კიბერბულინგზე ვისაუბრებთ. Რა არის ონლაინ ბულინგი, რა გავლენას ახდენს ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე, ვის უნდა მიუმართოთ დასახმარებლად, რატომ არის პრობლემის შესახებ გაზიარება მნიშვნელოვანი, ამ თემაზე დავიწყებთ საუბარს 18 წლის მარიამ გრიგალაშთან ერთად. Რამდენიმე თვის წინ მისი ფოტოები უხამსი კომენტარებით სოციალურ ქსელში უნებართვო დატვირთეს. Ამის შესახებ მარიამი თავად მოგუყვება. სტუდიაში ვრცლად ვისაუბრებთ იურისტ ლეილა ცხოვრებაშვილთან ერთად. Რომელიც გვირჩევს როგორ დავიცვათ თავი კიბერბულინგისგან. ახლა კი მარიამი ხაზზე არის. Მარიამ, პირველ რიგში უღრმესი მადლობა გამბედაობისთვის. მადლობა, რომ თანახმა ხარ გაგვიზიარო შენი ისტორია. მარიამ, მოგვიყევი, როგორ განახორციელეს შენზე კიბერბულინგი. Მოგესალმებით, დიდ მადლობას გიხდით იმისთვის, რომ მომეცით საშუალება, რომ ესაუბრა. Და მართლა ბერსუნშნავს ჩემთვის, როცა ვხედავ დაინტერესებას ამ თემასთან დაკავშირებით. Реалурат ჩემი ამბავი იწყება თებერვლის თვიდან. ხშირად ვისაუბრე ამაზე, თუმცა მინდა რომ კიდევ განვავრცო და მადლობა რომ თქვენი ეთერის საშუალებით მაქვს ამის შესაძლებლობა. თებერვლის თვიდან იწყება ჩემზე საკმაოდ მძიმე კიბერშეტევა და სამწუხარო ამბავი. Მოკლედ ერთ-ერთ დღეს, როდესაც მე ვიყავი კაფეში ჩემს მეგობრებთან ერთად სოციალურ ქსელის TikTok-ის გამოყენების დროს, შემხვდა ჩემი ვიდეო, ჩემი ბავშვობის ფოტოები დაწყობილი, რომელსაც ეწერა საზღერის სათაურები რეალურად. Და თავიდან როგორი რეაქცია უნდა მქონოდა, არ ვიცოდი, რამდენ რა უნდა განცუფრებოდი, თუ უნდა მწყენოდა, თუ უნდა გაუბრაზებულიყავი და პირდაპირი რეაქცია ჩემის იყო, რომ საკმაოდ მძიმე შოკი მივიღე. Да, პირველივე დღეს როცა ამ ვიდეოების შესახებ ვნახე, პირველივე დღეს მივედი პოლიციის განყოფილებაში და მინდოდა რომ რეალურად გამეგო რა ხდებოდა ჩემ თავს, თუმცა რეაგირება არ ყოფილა ამ თემასთან დაკავშირებით. შემდეგ სისტემატიური ხასიათი მიეცა ამ ყოველ ანუ თითქმის ყოველ კვირას იდებოდა ჩემი ვიდეოები ყოველ დღეს, ყოველ მეორე დღეს, მოკლედ უცად რომ აღნიშნო. Мариам, სამართალ დამცველები ვერ დაგეხმარნენ რომ გაგეგო თუ ვინ ავრცელებდა შენს ფოტოებს უხამსი კომენტარებით. ჯერჯერობით კიდევ განხილვაში არის ჩემი საქმე. ჯერჯერობით ყოველდღიურ კავშირში ვარ პოლიციელებთან და ადამიანებთან, რომლებმაც უნდა გაათან, რომლებმაც გამოიჩინონ კეთილინება და დამეხმარნონ და ველოდები ნებისმიერ ყველანაირ რეაგირებას ველოდები მართლა ყოველდღიურ რეჟიმში და იმედი მაქვს ცოტა ხანში აღმოჩნდა ვარკვევი ვინ არის და შეწყდება მსგავსი რაღაცები. დღეს ეს გვერდი საჯაროდ და ისევ ყველას აქვს ხელმისაწვდომობა იმისა რომ ნახოს ამ გვერდზე განთავსებული ვიდეოები, თუმცა სისტემატურად აღარ იდება ჩემი ვიდეოები და მოიკლო სისტემატურ მახასიათმა. Реалурат ვიდეოებით დადება ყოველ მეორე დღეს ხდებოდა. Თუ გაქვს ეჭვი, ვის შეიძლება გაეკეთებინა ეს და შენი ვერსიები შესახებ თუ მოუყევი პოლიციას? Идеяში სოციალური ქსელის შეტევაზე არ არსებობს კანონი ისეთი სახის, რომელიც უზრუნველყოფს დღევანდელობაში ამ პრობლემის აღმოფხვრას. Და მარტივი არის ამ დროს ამ შეტევებისგან რეალურად პასუხი ის არის, რომ აზრი არა რთული ამ საქმის გამოძიება და კონტაქტი არ გამოვა TikTok-ი და რეალურად ვერ დაგვეხმარება. შესაბამისად ჩიხში იყო გამოძიება შესული, თუმცა ახლა რა ხდება და როგორ მდგომარეობაში არის ჩემი საქმე, მაგის ინფორმაციის გაჟღერების საშუალებაც არ მაქვს და რეალურად თავს შევიკავე ბჯობია. თუმცა თავიდანვე ის იყო, რომ აი მარიამ რა არის ისეთ, ჩვენ ვერ დაგეხმარებით მაინც და მოდი არ ვიწვალოთ ამ თემასთან დაკავშირებით და გაიწევა ძალიან ბევრი თვე, 4 თვე მიმდინარეობდა ჩემზე ამ მდგომარეობაში, ვიყავი 4 თვის განმავლობაში რეალურად, რაც საკმაოდ რთული არის მართლა. Да чем ეწყობს რაც შეიძლება პირველივე დღიდან მაქვს ეჭვი, თუმცა ის რომ გავიგო შეიძლება ჩემი თანატოლი ადამიანი ამას სხვა ადამიანებს უკეთებდეს, ჩემთვის იმდანაც მიუღებელი და წარმოუდგენელია, რომ აი ვერც გეუბნებით და ვერც გიხსნით, რამდენად მიუღებელი არის ჩემთვის მსგავსი ქმედება.